მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და დღეს მექნება განსხვავებული ვიდეო. დაპირებული ვიდეო უნდა ჩაგეწეროთ. ანუ როგორ უნდა შევქმნათ ჩვენ ენერგეტიკული პორტალი. Რას ნიშნავს ეს? გადავცემთ ჩვენს ენერგიებს, აი ამ ნივთს, ან ნებისმიერ ნივთს. ამას. Კიდევ რა შეიძლება? Წყალს ხო თავისთავად შეუძლია ძალიან ისე ინფორმაციის შენახვა. კრისტალები, ქვები, წყალი, მინერალები. Აი ესეც კიდევ ესეც ძალიან კარგია. ბუდას ქანდაკება შესანიშნავია. Და რატომ უნდა გავაკეთოთ ეს? ეს პორტალი, რომელიც შეინახავს ჩვენს ენერგიებს, შემდეგ გამოასხივებს. Გესმით ამ ენერგიებს და სულ გამოდმებით იქნებით აი ამ ენერგიების ასე ვთქვათ დაცვის ქვეშ. ენერგიების გადაცემა სასურველია ყოველ 24 საათში. რაც უფრო დიდია ნივთი, უფრო დიდხანს იკავებს ამ ენერგიებს. რაც უფრო პატარა, უფრო ცოტახანს. Და კრისტალსაც გააჩნიათ. რამდენად მრავალწახნაგოვანი, აი მაგალითად ბრილიანტის ბეჭედი ძალიან იკრავს ენერგეტიკას. ძალიან. Ამიტომ ამბობენ, რომ ბრილიანტის ბეჭედი, როცა ატარებს ერთი ადამიანი, ხო, ის სხვა ადამიანმა აღარ უნდა ატაროს. Ან უნდა გაასუფთავოს ენერგეტიკულად და შემდეგ უნდა გაიკეთოს. Და მაშინაც საკითხავია კიდე ბოლომდე განთავისუფლებული იქნება თუ არა ეს ბეჭედი იმ ძველი პატრონის ენერგიებისაგან. Ისე რომ ბრილიანტის ბეჭედზე ეს უნდა იცოდეთ, ეს უნდა გაითვალისწინოთ, როცა დაუშვათ მეორად ბრილიანტ ბეჭედს ყიდულობთ. Დავუბრუნდეთ ისევ ძველ თემას. Როგორ გადავცეთ ნივთს ჩვენი ენერგიები? Რანაირად ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ხელის გულები შეიცავს ასე ვთქვათ ბიოდენებს და ყველა ადამიანი შეიცავს ბიოდენებს და რა არის ბიოდენები? სამყაროდან ვღებულობთ ჩვენ ენერგეტიკული არხების საშუალებით კოსმიურ ენერგიას, ეგრეთ წოდებულ უნივერსალურ ენერგიას. ქართულად რო ვთქვათ, აღმოსავლურ ენაზე რეიკი, ხოლო ქართულად ღვთის მადლი. აი ასე. ჩვენ გვინდა ახლა რომ მე მინდა რომ გაჩვენოთ თქვენ თუ როგორ ხდება ამ ღვთის მადლის გადაცემა, აი დაუშვათ ამ შემთხვევაში ამ ნივთზე. ვიქცევით ასე. აი ხელის გულებს ერთმანეთს გავუხახუნებთ კარგად, სანამ არ ვიგრძნობთ ხელის გულებში სიმხურვალეს. აი ესე კარგად გავუხახუნებთ ხელებს. Და როცა ვიგრძნობთ ამ სიცხეს გახურებას ხელის გულებში, გავჩერდეთ, ოდნავ დავხიოთ ხელები უკან და ვიგრძნობთ, რომ ხელებს შორის რაღაცა ფაციფუცია, ხო? რაღაცა თითქოს დაგვებურჟდასავით, თითქოს ჭიანჭველები დადის ხელებში. წამოვიღებთ ამ ხელებს. Და ნივთს ჩამოვაფარებთ, აი ესე, ხელის გულებს. Და თან ჩვენს განზრახვას გავუგზავნით, ხო? ამ ნივთს. Რაც გვინდა, რომ რითიც გვინდა, რომ დაიმუხტოს ეს ჩვენი ნივთი. Მე მაგალითად მინდა, რომ ეს ნივთი დაიმუხტოს ჯანმრთელობით, ფინანსებით, ფინანსური წარმატებით, კეთილდღეობით, ნეგატიური ადამიანებისგან დაცვით. Რომ მე ამ ნივთმა დამიცვას ყველანაირი ნეგატიური ადამიანისგან, შურისგან, მაგიისგან, ჯადოსგან. აი ესე. საიტაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. ჩვენ გზავნით ახლა აქეთკენ ჩვენს ფიქრებს და აქეთ იგზავნება ჩვენი ენერგიაც, ხო? აი ამ პირამიდისკენ. აი ესეთნაირად, რამდენიმე წუთი, რამდენიც მოგესურვებათ, რამდენიც გენდომებათ, რამდენსაც ითხოვს თქვენი, აი როგორ გითხრათ, შინაგანი ხმა თუ თითქოს ხელებიც, თითქოს აი რაღაცა სიამოვნებას გვრით, შეიძლება ნახევარი საათიც იყოთ ასე, რაღაცნაირად გესიამოვნოთ ეს სიტუაცია, ეს ენერგიის გადაცემა. აი ესე, გადასცემთ ენერგიას. მორჩა, სულ ეს არის. Შეგიძლიათ აგრეთვე ხელშიც დაიჭიროთ
გაათბოთ თქვენი ენერგიებით, გაათბოთ და გულის ენერგეტიკულ არხთან მიიტანოთ. მეოთხე ენერგეტიკული არხი არის გულის ჩაკრა. მიიტანეთ აი ესე გულის ენერგეტიკულ არხთან, გადაეცით სიყვარული, სითბო, რომ დაგეცვათ. Ai am piramidam tkven nebismeri situațiidan, nebismer uarqopit momentshi, nebismer gansatslashi rom dagitsvat. Ai aseti rituali tu ai aseti tehnika sasurvelia rom qovel dghe gaaketot, rom ar miset sashvalebo rom dasustes, kho? Rom dasustes es piramida. Ramnedats rats upro patara anivti, upro upro chota khnit aris mashi energia. Magram nahit brilliantis bečedi magaitat brilliantis bečedi romeits are mravalzakhnagovani is ditkhans ikaveps am energioni tkvie kho ukve vaxsene tsegan brilliantis bečedi ditkhans ikaveps ai am energias kargit chven sheguizlia rom saatits davmoqtot saati ai magaitat chveni megobris saati an tkveni shvilis saati tkveni meoglis saati თქვენი საყვარელი მეგობარი მამაკაცის ან ქალბატონის საათი შეგიძლიათ დამუხტოთ. საათიც ძალიან კარგად იკრავს და ხანგრძლივად იკრავს ენერგიას. რამდენადაც მასში ცოტა ისეთი მექანიზმია. საათთან მიმართებაშიც იგივე მოძრაობას გავაკეთებთ. აი ასე. თუ გაქვთ თქვენი პარტნიორის რამე ნივთი, ბეჭედი, საათი, საყური ან ასეთი რამე, შეგიძლიათ აი ესეთნაირად გააკეთოთ, გადასცეთ ეს თქვენი ენერგიები, გადასცეთ ეს თქვენი ფიქრები, თქვენი განზრახვა, რომ ფიქრობდეს თქვენზე, რომ ფიქრობდეს თქვენზე, ენატრებოდეთ, თქვენი ერთგული იყოს, იყოს ჯანმრთელად, იყოს კარგად, იყოს წარმატებული. შეგიძლიათ ხელშიც დაიკავოთ, აი ესე, ხელებს შორის მოაქციოთ და მიიტაროთ გულის ენერგეტიკულ არხთან. აი ესე გააკეთოთ. ჩაიხუტოთ გულში და გადასცეთ თქვენი ფიქრები, თქვენი სურვილები, როგორც გინდათ, რომ ის კონკრეტული პიროვნება იდგეს თქვენს მიმართ. თავარი რაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ნივთი არასოდეს არ დამუხტოთ უარყოფითი აზრებით. არავის არ უსურვოთ ცუდი. Aravis arosorvot martshi. Randomitats es qvelaperi bumerangis printsipit sheizleba dabrundes ukan. Kho gesmit? Amiton gaitvalisinet, rotsa vmushaobt ai aset energie energieptan rotsa vmushaobt da rotsa sakme ekheba portalis shekmnas, ik autslebat unda ignes gadatsemuli kholot da kholot pozitivuri energiebi, pozitivuri survilebi. Da arunda azaralebdes იმ კონკრეტულ პიროვნებას, ვის სახელზედაც ვაკეთებთ ამას. აი ესე ხელში რო გვიჭირავთ, თან გვიჭირავს, თან უნდა გზნობდეთ პულსირებას ხელებს შორის. ნახეთ, დაუგდეთ ყური. პულსირება უნდა იგრძნოთ ხელებს შორის. შეიძლება უცბად ვერ იგრძნოთ, მაგრამ აი ესე 5 წუთის მერე, 10 წუთის მერე აუცილებლად იგრძნობთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ენერგიები გადაეცემა ნივთს. კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, ნივთი უნდა იყოს კრისტალი, შუშა, ქვა, კერამიკა. პლასმასი არავითარ შემთხვევაში, პლასმასზე ვერაფერს ვერ გააკეთებთ. პლასმასი არიღებს ენერგიებს. ჯვარი, ტკინა, ოქრო, ვერცხლი, ლითონები, სპილენძი გადასარევად იკრავს ენერგიებს. აი უკვე გაჩნდა პულსირება. გესმით, აი ნახეთ როგორ გვიან გაჩნდა, ეხლა ვიგრძენი. აი ეხლა ვიგრძენი პულსირება. ასე რომ პულსაცია აუცილებლად გაჩნდება. მოითპინეთ, მოიცადეთ და სანამ პულსირება არ გაჩნდება, მანამდე არ მოეშვათ. პულსაცია გაჩნდება, ესე იგი იმუხტება ნივთი. აი ესე. აი. ესეც ასე. დაიმუხტა ესე იგი. ეს საათი, ეს არის ჩემი საათი.
თქვენ შეგეძლოთ თქვენი მეგობრის საათი, თქვენი შეყვარებულის საათი, თქვენი შეყვარებულის მაგათაც საყურეთ შეგიძლიათ. ან და ნახეთ სამაჯური. Სამაჯურის დამოხტვაც შეიძლება იგივე პრინციპით გავაკეთებთ, ნახეთ. Ქვა სასწაულად იღებს ენერგიას, სასწაულად. Აი მაგათაც ჩემი სამაჯურია ეს. Მე ხლა მინდა ეს სამაჯური დავმოხტო. Da gavgzavno misken iseti chemi ganzrakhva da chemi survili rom miam samajurma unda damitsvas shurisgan negativisgan da unda imushaos rogorc damtsavi tilisma ase vtkvat damtsavi chemi damtsavi da tsarmatebis momtani ai ese ხილათ მე დავაშორებ ხელებს ერთმანეთს. აი ვგრძნობ უკვე როგორ დაფაცურდა ენერგიები ხელებს შორის. შემიძლია კიდევ გავაგრძელო. კარგად გავახუროთ ხელები. აი. აჰა. აი ესე. ენერგეტიკული ბურთიც წარმოიქმნა. და შემდეგ ან ესე ან ესე დააფარებთ ხელის გულებს. Ან აიღებთ ხელში და აი ესე ჩაიხუტებთ უბრალოდ მეოთხე ენერგეტიკულ არხთან, გულის ენერგეტიკულ არხთან. ჩაიხუტეთ, მოეფერეთ და ეცადეთ, რომ იგრძნოთ პულსირება. Პულსირების შეგრძნება ეს იგივეა, რომ იმუხტება უკვე, მისი ნიშანია. Გაჩნდა პულსირება. ეს. Შეგიძლიათ დაყოვნდეთ ესე 5 წუთი, 10 წუთი. აი ეს. ესეც დაიმუხტა და გავიკეთებ. აი ესე შემოკარგებო, საათის დამუხტვაც შემიძლია. აი ესე შემოკარგებო, დამუხტეთ თქვენი ნივთები და გადით ისე ქუჩაში, სამზახურში, სამუშაოზე. Ან და დაუშვათ ადამიანს ხვდებით, ხო? დაუშვათ, აი შეხვედრა გაქვთ დანიშნული. გაიკეთეთ ბეჭედი, დამუხტეთ კარგად, რომ დაგიცვათ ამ ბეჭედმა, ან ნივთი, რა ვიცი, რა ნივთიც გინდათ, დამუხტეთ, რომ ამან გამოასხივოს ისეთი ენერგიები, რომ თქვენ იყოთ დაცული უარყოფითი ენერგიებისგან, ან და პირიქით მიიზიდოს კონკრეტული პიროვნებისგან ის გრძნობები, რაც თქვენ გინდათ, რომ მიიზიდოთ. ხო გესმით? შეიძლება ასე შეაყვაროთ კიდევაც ადამიანს თავი. Ai ესეთი ყველაფერი მაინც იცით რაზეა დამოკიდებული ჩვენს განზრახვაზე, ჩვენს ფიქრებზე და ისევ და ისევ მუშაობს პრინციპი, საითაც მიდის ჩვენი ფიქრები, იქით მიდის ჩვენი ენერგია. Აი ეს არის ძირითადი პრინციპი, ძალიან მარტივი ლოგიკაა. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ და რომ მისმინეთ ესე ჩვენი დაპირებული ვიდეო პორტალი, ენერგეტიკული პორტალის შესახებ. Vici rom bevs gainteresebt da gamoiqenit danerget qoveldghiur tskhovrebashi. Gamokhadet tkveni madlieroba videos kemo da like-et, titol tkveni like-i umnishnolovanesia tkventvis, chemtvis da taros arkhis tsarmateba ganvitarebistvis. Visats mogesurvebat personalura taros kartis gashlis gashla, shegizliat damirekot 599577343 da aramardo taros kartis gashla. Tu mogesurvebat ai magedat ai aseti teknikebis სავლა შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამიკავშირდით. დავთქვათ დროს, საათი და გავისაუბროთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და დაცულობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.